მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, მსმენელებო. Მე მინდა დღეს მივულოცო აზერბაიჯანელი ხალხი ესეთი ლამაზი დღესასწაულით ნოვრუზ ბაირამს. Უსურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ეს წელი ყოფილიყოს ბარაქის მომტანი მთელ ჩვენ ქვეყანაში, საქართველოში. Ასევე მე მივულოცო მთელ მსოფლიოში აზერბაიჯანელებს ეს შესანიშნავი დღესასწაული. Რა თქმა უნდა, მე ამ ესე იგი მისალოცი ვაკეთებ წინასწარ და მე მაქვს სათქმელი თქვენთან, ჩვენ მსმენელებს შევახსენო, რომ საქართველოში დესტაბილიზაციისათვის ნაციონალური მოძრაობა და მისი ხროვა აგრძელებს იმ მეთოდს, რასაც ისინი ჩადიოდნენ 10 წლის განმავლობაში. 21 მარტი არის აზერბაიჯანელებისთვის ეს ყველაზე ლამაზი დღესასწაული, ნოვრუზ ბაირამი, როცა ზაფხულს ფეხს იდგებს, ყველაფერი ყავდება, სიხარული მოდის და ბედნიერების მომტანი დროა. Მარტის 21-ის მერე ჩვენთვის და მაინც და მაინც 21-ში გადაწყვიტეს, რომ თბილისში მიტინგი ჩაეტარებინათ. ბოლო დროს მასმედიაში გამოჩნდა პროვოკაციული განცხადებები, ის სოფელ დადიან და ხალხს მიტინგზე ეძახიან. Რა პირით, რა სახით ესენი მიდიან იმ ადამიანებთან, რომელი ადამიანები წლების განმავლობაში იყვნენ ტყვედ, ილახებოდა ადამიანის უფლებები, ილახებოდა მათი ბიზნესი, ილახებოდა მის განათლება, რელიგია და ყველა ის ატრიბუტი, რომელსაც თითოეულ ადამიანს გაგვაჩნია. ნაციონალური მოძრაობის გარკვეული ჯგუფი, რომელიც ჩაბარებული აქვთ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს, კარგად ცნობილი ადამიანები, რომლებიც თავის დროზე აღალბებდნენ არჩევნებს, ატერორებდნენ ადამიანებს, ნარკოტიკის და სხვადასხვა სახის ატერორებული ხავდა და მთელი ქვემო ქართლის, ართმევდნენ მიწებს და საზღვარგარეთის მოქალაქეებს ყიდდნენ, ეს ადამიანები დღეს გამოვიდნენ არენაზე და დადიან ხალხში და ლაპარაკობენ იმაზე, თუ ვითომ დღევანდელი ხელისუფლება არ არის იმ დონის ხელისუფლება, რომ გამოიყვანოს საქართველო კრიზისიდან. საქართველოში კრიზისი არ არის, საქართველოში კრიზისს ქმნის აი ზუსტად ეს ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ატერორებდნენ თვითონ მოსახლეობას. მე როგორც საქართველოს აზერბაიჯანელების ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე, მე მინდა მიმართო ჩემ თანამოქალაქე აზერბაიჯანელებს. სამი წლის წინ თქვენ გახსოვთ, რა მდგომარეობაში იყავით. ბიზნესს ატერორებდნენ, საგადასახადო მაღაზიებს კედავდა და გაწერდნენ ძალიან დიდ რაოდენობით ფულებს. მიწებს ართმევდნენ და ინდუსებზე და ირანელებზე და სხვა ქვეყნის მოქალაქეებზე ყიდდნენ, თქვენც არ იცოდით. თქვენი ბავშვებს გარეთ არ უშვებდით, რომ ნარკოტიკი არ ჩაეგდოთ ჯიბეში და არ დაეჭირათ და საპროცესო ანა. მე გეუბნებით, ის დროს, როცა ნაციონალურ მოძრაობას 3000 აზერბაიჯანელი პატიმარი ყავდა და 70000-ზე მეტი საპროცესო შეთანხმებით იყო გამოშვებული. ისინიც თითქმის დაჭერილად თითულებოდნენ, როცა ქვეყნის გარეთ გასულისუფლება არ ჰქონდათ. ის ადამიანები, რომლებიც აყალიბებდნენ არჩევნებს, ის ადამიანები, რომლებიც არიჩევდნენ ადამიანები, ნიშნავდნენ დეპუტატებად, ის ადამიანები, რომლებიც გამდიდრდნენ ამ ფუფუნებით, ნაციონალების სტიმულებით, აზერ სულეიმანოვი დღეს ფლობს ყველაზე დიდ ქონებას, ბიზნესს და ბევრ რაღაცა კიდევ. ჰუსეინ იუსუბოვი, რომელიც გუბერნატორის მოადგილე იყო, როგორ მოხდა გუბერნატორის მოადგილე? დღეს რო ხალხს რო დაატერორა, სოფლის მიწები გაყიდა და დღეს ეს ადამიანი კიდე არენაზე გამოვიდა,
ის ადამიანი, რომელიც დღეს გამოდის არენაზე და ხალხთან მიდის და ხალხს რაღაცა უნდა წაუხდეს, ეს არის რამე ბაირამო. რომელიც ქართული ოცნების მოსვლის დროს 83 ჰექტარი მიწა გაყიდა და მოსკოვში გაიქცა. Და ის ადამიანი დღეს გამოდის და მოუწოდებს, რომ საქართველოში უნდა შეიცვალოს ხელისუფლება. Ის ადამიანები, რომლებიც თავიანთი თვით აზერბაიჯანელი მოსახლეობა დააზარალა და დაატერორა. Დღეს ეს ხალხი ხელმძღვანელობს ნაციონალური მოძრაობის ბანდას ქვემო ქართლში. Მე დღეს მქონდა მთლიანად რეგიონის ყველა ჩვენი წარმომადგენელთან. არავითარი პროვოკაცია, არავითარი ესე იგი დესტაბილიზაციის ფორმა არ არსებობს. ხალხი ზეიმობს, ხალხი ნოვრუზ ბაირამისთვის ყველა თავის ოჯახში, რა თქმა უნდა, ელოდებიან საქართველოს სახელმწიფო დელეგაციებს, როგორც მარნეულში, ისე ბოლნიში, ისე დმანისში, ისე გარდაბანში. ამიტომაც მე მიმართავ ჩემს თანა მოქალაქეებს. არავითარი პრობლემა არ არის. თქვენ დაზღვეული ხართ თქვენი უფლებებით. თქვენ გაქვთ თავისუფალი არჩევა. თქვენ გაქვთ თავისუფალი მოძრაობის უფლება და თქვენ შეგიძლიათ იცხოვროთ მშვიდად. მე მინდა შევახსენო რამოდენიმე მიღწევა, რომელიც დღევანდელი ხელისუფლებამ მიაღწია 2 წლის ნახევარში. რა თქმა უნდა, 9-10 წლის განმავლობაში განადგურებული ეკონომია, განადგურებული ადამიანის უფლებები, უცბად რომ აღდგეს, ეს შეუძლებელია. ამიტომაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ დღეს საქართველოში 21 ფაკულტეტი თავისუფალია, სახელმწიფო აფინანსებს. თქვენი შვილები პირველიდან მე-12 კლასამდე უფასოდ იღებს სახელმძღვანელოებს. Და დღეს შენდება და დღეს ტექნიკურად ჭურდება თანამედროვე სკოლები. დღეს განათლების სისტემაში ძალიან ბევრი მომავალშიც ძალიან კარგია. აუცილებელია, რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელები ვიცოდეთ ჩვენი ენა, აზერბაიჯანული ენა და აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ქართული ენა, როგორც ჩვენი სამშობლოს ენა, როგორც სახელმწიფო ენა. არიან ადამიანები, რომლებიც მოუწოდებენ, ვითომ აზერბაიჯანული ენა არ გვინდა და ქართული გვინდა, არის ადამიანები, რომლებიც ისახან ქართული რად გვინდა, აზერბაიჯანული. არავით შემთხვევაში ეს ორივე ენა ჩვენთვის არის სამშობლოს ენა, ეს ორივე ენა ჩვენთვის იქნება ყველაზე საყვარელი ენა. იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში ინტეგრაციისათვის აუცილებელია სახელმწიფო ენა, რა თქმა უნდა შენარჩუნება ჩვენი დედა ენა, აზერბაიჯანული ენა. მე მინდა გავაკეთო ის, რაც დღეს ჯანდაცვაში კეთდება. გავიხსენოთ რამოდენიმე წლების განმავლობაში თქვენი ავადმყოფი ადამიანს არა ჰქონდა დაზღვეული არ იყო იმით, რომ ის გადარჩებოდა. დღეს არის საშუალება ყველანაირად ჯანდაცვის რეფორმით, რომ დაცული იყოს თქვენი ჯანმრთელობა. როცა ყველაფერი კეთდება ჯანდაცვის სამინისტროს მიმერ, კანონებს იღებენ სათანადო იმ კანონებს, რომ დაცული იყოს თითოეული ადამიანის ჯანდაცვა. ეს დავიწყდათ ნაციონალებს, როცა თითო ადამიანს სიცოცხლის ფასი არ იცოდნენ, რას რა უნდა გაეკეთათ, ისაც არ იცოდნენ, ადამიანები იხოცებოდნენ და სამოწყობიდან გამოყვანისთვისაც გვამს არ აძლევდნენ თუ ფულს არ მისცემდნენ. ეს ყველაფერი გააკეთა ნაციონალურ მოძრაობამ. ნაციონალური მოძრაობა არის ფაშისტური დიქტატურა, იყო ეს დიქტატურა. უნდა მოშორდეს საქართველოდან. საქართველოს არჩეული აქვს გეზი დასავლეთისგან და გეზი იმამესაც შეუცვლელია, თუ რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობა დესტაბილიზაციისთვის ყველა ნაბიჯებს გადადგავს, საქართველოში საზოგადოება ფეხზე ადგება და თავის სიტყვას იცვლის, მათ შორის აზერბაიჯანული მოსახლეობა. მე მინდა ერთის სათქმელი მაინც უნდა ვთქვა. ჩვენი დასავლეთი მეგობრები, ამერიკა, ძალიან ბევრს ლაპარაკობენ დემოკრატიაზე და სამართლიანობაზე და ადამიანის უფლებებზე. როგორ შეიძლება
სააკაშვილი და მისი ბანდა, რომლებიც მათ მიერ, მათ წინააღმდეგ არის სისხლის საქმე აღძრული. ეს ადამიანები ამერიკის კონგრესში და ევროპის პარლამენტის შენობებზე დადიან. აი ეს უნდა გაითვალისწინოს თითოეულმა ადამიანმა, რომ საქართველო არის სწორგზაზე, საქართველოს ჰყავს ხელისუფლება, რომელიც ხალხის მიერ არის არჩეული და ხალხი დაიცავს ამ ხელისუფლებას. მთელ საქართველოს ულოცავთ ნოვრუზ ბაირამს, უსურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ბარაქ. დიდი მადლობა.